Dinamo Zagrebi didi gundia. Igi Khorvatiis chempionia da amit qualaferi natkvamia. Khvalindel shekhvedrashi ftulda sanakhaobriv tamashsvel. Psikhologiurat Dinamo Zagrebi mzada am etapis gasavlelat, tumtsa aseve am etapis gasavlelat mzadaa chveni gundits. Qualaferi ki Khvalindel shekhvedrashi moedanze gamochndeba. Dinamo Zagrebi favoritia, tumtsa es jerjerobit kholos purtselzia. Qualaferi Khvalindel shekhvedrashi gamochndeba. Chven gvekneba chveni shansebi, romlebis autsileblat unda gamoviqenot. Dinamo Tbilisi საქართველოში დიდი ტრადიციის და ისტორიის გუნდია. Შემიძლია ზუსტად შევადა, რომ ისევე როგორც ხორვატიაშია Dinamo Zagrebi. ორივე გუნდი საკმაოდ ძლიერია, დანარჩენს კი როგორც აქამდე აღნიშნე ხვალინდელი შეხვედრა აჩვენებს. უყურე ვარდართან შეხვედრას. Dinamo Zagrebi საკმაოდ ძლიერი თავდასხმის ხაზი ყავს და საერთოდ ყველა ფეხბურთელი მაღალი ხარისხისაა. ფიქრობ ხვალინდელ შეხვედრაში ძირითად შემადგენლობაში 4 ხორვატი ფეხბურთელი იქნება. ასევე იყო ბევრი კრიტიკა დაცვის ხაზთან მიმართებაში, მაგრამ სავარაუდოდ დაცვის ხაზი უახლოვებული მატჩისთვის გაცილებით უკეთ იქნება დაალაგებული. ვარდარს შეხვედრაში ჰქონდა ბევრი შანსები, რატომ არ უნდა ჰქონდეს იგივე შანსები ჩვენ? ჩვენ ჩვენსაც შევეცდებით და შევეცდებით მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის შანსები, რომლებიც გაგუშტება შეხვედრაში. ხვალინდელ შეხვედრაში გამოჩნდება რომელი გუნდი უკეთესადაა მომზადებული.